خاتوار كونستركتوري جيورجي غوغيتيدزه خاتوار مزرصاوي ميراندا غورغينادزه ليلا روخادزه تيرزي مقيراوي اس ادميانيبي كوليسيبشي رچبيان دا توجينيبيسكان گميرებს كمنيان روملبسات سينازه مسخيوببي سيцоцхლეს ძენენ زوستات 25 წლის წინ პირველად შედგა ფეხი ბათუმის თოჯინებისა და მოზარდ მაყურებელთა პროფესიულ სახელმწიფო თეატრში და მას შემდეგ დიდი რუდუნებით ქმნის თოჯინებისგან სხვადასხვა პერსონაჟებს, რომელიც ცოცხალი აუდიტორიისთვის ნამდვილად შთამბეჭდავია. დღეს მას უჭირს გაიხსენოს ათასობით თოჯინისგან, რომელი თოჯინა გააკეთა პირველად. საერთოდ რომ მოვედი აქ თეატრ პირველად, ვინც დამხვდა ოსტატი აქ, ანუ ეს თოჯინების დამზადებელი, ის მიდიოდა რა აქედან. ამიტომა თოჯინის თავი მომცარა, ესეთ თოჯინის თავი და წაიღე სახში და დაშალეო და თავიდან ააწყეო რა. ავიღე მეც ეს თოჯინა, წავიღე, დავშალე, ნუ ჩავხედე ის, ნუ ამრავი რაღაცაები იყო. ცოტა კი გამიჭირდა, მაგრამ ყოველ თოჯინის დამზადებაში დიდი სირთულეა, მაგრამ ნუ თუ იცი და გესმის და თუ რაღაც აგდის ხელიდან გააკეთებ და ამზადებ. ყველა თოჯინა, ნუ რა ვიცი, საყვარელია, იმიტომ რომ დიდი შრომა იდება ამ თოჯინაში დამზადებაში. როცა არ ესწრება, ან თუ ესწრება და ბევრია, მაგ დროს გვიწევს ცოტა ისე გადაჭარბებით მუშაობა, მაგრამ მაგასაც თავისი ხიბლი აქვს. თავის საქმეს რო აკეთებ ყველა საყვარელ საქმეს, ახლა რა ჯობია ღამეს სცენებაც არანაირი პრობლემა არა. სანამ თოჯინები თქვენს წინაშე წარდგებიან, გრძელ და რთულ გზას გადიან. მეთოჯინეს მთავარი ამოცანაა პერსონაჟი იყოს დახვეწილი და უნაკლო. მიზანი კი მხოლოდ ერთია. თოჯინამ უნდა შეძლოს პატარა მაყურებლის გულსა და გონებაში წარუშლელი კვალი დატოვოს. პირველ რიგში ველოდებით დარბაზიდან რო გამოდიან, ანუ პრემიერის შემდეგ ველოდებით როგორი სახეებით გამოდიან. და ისინი რო შეამულობენ და ბედნიერი სახეებით გამოდიან, ეს ჩვენთვის მეთოჯინეებისთვის, არ ვიცი, დიდი სიხარულია და წარმატებაა და ანუ სტიმულს გვაძლევს უფრო რომ უფრო მეტი და მეტი კარგი გავაკეთოთ რა, უკეთესი გავაკეთოთ და უკეთესი. ბედნიერი ვარ. თოჯინას თმები ისე უნდა გაუკეთო, რომ ესეთი ქალი უნდა იყოს და აწეწილი. პროფესიით მოქანდაკე უკვე 3 წელია, რაც მეთოჯინეების დიდ ოჯახში გაერთიანდა. შემთხვევით გადადგმული ნაბიჯით დღეს კმაყოფილი და ბედნიერია. ბუბკისგან თლით და შემდეგ მიდის უკვე სხვადასხვა მასალაზე მორგება. ცალკე ყავს მექანიკოსი, რომელიც უკვე შემდეგ მუშაობს აი ამ სახსრებზე და ხელის და ფეხის მოძრაობებს. ყველა თოჯინარი აბსოლუტურად განსხვავებული და საინტერესო. არაფერი არ ხდება განმეორებით. ძალიან შეჩუვა იცის თოჯინება, მithumetes დიდხნიანი პროცესია და არ არის ისეთი მარტივი. თავარია მეთოჯინე არ მოაკლოს ბავშვის თვალი დანახული ის სამყარო. თოჯინის საბოლოო შტრიხი მისი კოსტუმირება, რომელიც სპექტაკლის ჟანრიდან გამომდინარეობს. აფერი იგი მაგ ფონდა შეკერილი. ესეთი გლეხური. დარბის. ამ საპასუხისმგებლო საქმიანობას ლეილა რუხაძე 23 წელი ემსახურება. ხატურები ხატავენ და მე მაძლევენ ესკიზს და მე უკვე ვაცმევ კოსტუმებს. ყოველთვის ძიებაში ვარ, ახალი ჩასაცმელები, სულ საქმეში, სულ ფუსფუში ვარ და როგორ მოვა საღამო უკვე აღარ ხვდებით. შეიძლება ისევლე გავხადოთ და ისევლე შევკეროთ თუ ხატვარს არ მეეწონა რეჟისორს. აი ეს კინტოს ჩასაცმელი შევკერე მე მაგალითად. პატარა თოჯინა, ეს ყველაფერი მხატვრების გაკეთებულია და ჩემი ჩაცმულობაა მე. რაც კი თეატრში თოჯინები არის, ყველა ჩემი ჩაცმულია, კოსტუმირება ყველა ჩემია. თეატრის ღია სივრცეში ბავშვების გაოცებასა და დიდმოწონებას გიგანტური თოჯინა იწვევს. მინიატურული თოჯინის გიგანტურ ვერსიაზე მხატვარ კონსტრუქტორმა გიორგი გოგიტიძემ ხელმძღვანელა და მან ისევ შეძლო პატარების აღფრთოვანება.